დამოგონილი შიშები, რაც ხელს გიშლის ბედნიერების განცდაში, განსაკუთრებით თუ შენ ემიგრანტი ხარ. დარწმუნებული ვარ, გსმენია თუ როგორი რთულია საბუთების გაკეთება იტალიაში. და დღე, როდესაც ლეგალური საბუთები ავიღე, ვიყავი ისეთი უბედური, როგორიც სამწლიანი ემიგრაციის განმავლობაში არ ვყოფილვარ. გაგიკვირდა ხო? დღე, რომელსაც 3 წელი ველოდი და უნდა ვყოფილიყავი ყველაზე ბედნიერი, რეალურად ვიყავი ყველაზე უბედური. და ახლა გეტყვი რატომ მოხდა ესე. რადგან მეშინოდა. მეშინოდა ბედნიერების განცდის. რადგან ერთადერთი რაც ვიცოდი, ეს გადარჩენისთვის ბრძოლა იყო. და ამ ბრძოლაში პატარა გამარჯვებები იყო ის, რაც ბედნიერებას რეალურად მანიჭებდა. და უეცრად ერთი ბრძოლა დასრულდა, მე საბუთები ავიღე. განა არ მიხაროდა, რომ სამშობლოში დავბრუნდებოდი, ოჯახს, მეგობრებს, საყვარელ ხალხს ვნახავდი. რა თქმა უნდა მიხაროდა. უბრალოდ ამ ბედნიერების განცდის მეშინოდა. და სწორედ ეს იყო ჩემი გამოგონილი შიში. და როგორ მოვიქეცი? ეს შიში ჩემში დავინახე, გავუღიმე, ხელი ჩამოვართვი და დავემშვიდობე. მე ამ დღისგან და შიშისგან ძალიან დიდი გაკვეთილი მივიღე. გაკვეთილი ნასწავლია და შიში გაშვებულია. და ამ დღის შემდეგ ვცდილობ პატარა ბედნიერებებისგან მივიღო ბედნიერება და არა პრობლემებზე გამარჯვებისგან. მოიწონე ეს ვიდეო, დამიწერეთ ჩახუტების მეილ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.